რას უპასუხებდი თუ კითხავენ ვინ არის აქტიური მოქალაქე? Შეიძლება ისინი გახსენდება ვიზე საქამდე სკოლის წიგნებში წაგიკითხავს. ვისი გმირობის ამბებიც ბევრჯერ ხსმენია. ან პირიქით, კონკრეტული სახეების ნაცვლად დროშები. Შეძახილები და მოედანზე შეკრებილი ათასობით ადამიანი წარმოგიდგება თვალზე. ფაქტია, ისტორიას ღირსეული მოქალაქეები წერენ. Მაგრამ ისინი მხოლოდ წიგნებში ნანახი სახეები არ არიან. Უფრო მეტიც, აქტიური მოქალაქეა ყველა, ვინც ცდილობს საკუთარ თავზე ინიციატივის აღებით გარემო უკეთესობისკენ შეცვალოს და ესმის, რომ ეს ინიციატივები შეიძლება ერთი შეხედვით მცირე, ყოველდღიურ ქმედებებშიც გამოიხატოს. მაგალითად, ადამიანს კარგ მოქალაქედ ისეთი მარტივი ქმედებას აქცევს, როგორიც არჩევნებზე წასვლა და საკუთარი ხმის დაფიქსირებაა. აქტიურმა მოქალაქემ იცის, როგორ შეუძლია ცალკეულს გავლენა მოახდინოს მთლიანზე, მცირეც მასშტაბურზე, ერთხმას კი საბოლოო შედეგზე. ამის შემდეგ, როგორ უპასუხებდი ოდნავ სხვანაირად დასმულ კითხვას? ხარ თუ არა შენ აქტიური მოქალაქე?